არის ფოტო 37 წელს გადაღებული. ეგენი 20-21 წელს დაბადებულები არიან და მეათე კლასში არიან 37 წელს. და ყველა მშობელი დახვრეტილი არის იმ კლასში. და ეს ფოტო არის საოცარი დაძალებული სიხარულისა. დაძალებული რაღაც მოლხენისა. ბაბუა ჩემი, ბებია ჩემი, ნიტიკო ბებია ყველანი დგანან და საოცარი ფოტოა, მთელი ეპოქა არის იმ ფოტოში და როდესაც იხსენებ ამ ლექსს, აი რასაც ეხლა მოვისმენ, ან ვიტყვი, როგორ ესალმება ტიციანის სიცოცხლეს, გახსენდება, რომ ის გადმოცემით ვიცით, რომ შიშველი გადააგდეს ციმბირში ვაგონიდან და რო ეგონათ, რომ მოკლეს სინამდვილეში უკვდავყვეს და ის ლექსი ეხლა მუხრანში რომ მithმის, ამით ტიციანი ცოცხალია და ის კაინიტები და ძაღლები, ვინც ტიციანი მოკლეს, მე მათი სახელიც კი არ ვიცი და გვარიც კი არ ვიცი და მადლობა ღმერთს ამისთვის. თუ ჩემი ძმა ხარ, ერთი ძმიმღერე და დაუჩოქებ მიწას მუხლებით, მაშ გამარჯვება ტკბილო სიცოცხლეო, დავრჩებით ერთად ჩვენ განუყრელი, ვინ მისცა ფერი მუხრანის ღვინოს, ვინ მისცა ფერი არაგვის ველებს, სანამდე უნდა რომ ზედედინოს გავარვარებულ ოქროს დაველებს, სხვა რომ მოკვდება მისთვის რა არის, წავა გაქრება როგორც სიზმარი, მე კი რა ვყო ამ გოლიათ მთებს, რომ ქონდრის კაცსაც დევად აგანთებს, მე და სად აქვს ამ ზვარებს ბოლო, ვინ დარგო ერთად ამდენი ვაზი, ჯობს აღარ ქონდეს სულად სამშობლო, ან და არ იყოს ასე ლამაზი, სხვა საქართველო მაინც სად არის, რომელი კუთხე, რომელ ქვეყნისა, ვის თუთქავს ასე ცეცხლის ღადარი, ქვეყნად სამოთხე სხვას, ვის ეღირსა დავბადებულ ვარ, რომ ვიყო მონა და საქართველოს მედგას უღელი, მას გამარჯვება ტკბილო სიცოცხლეო, დავრჩებით ერთად ჩვენ განუყრელი. გაუმარჯოს ჩვენ სამშობლოს. ბრავო! ბრავო! ნიკოლოზ შევაშინეთ, ხო? ვიმღეროთ რატომი სიმღერო, მოდი ჩემთან რა. ნიკოლე ჩხუმსკია. მოდი.